მაგისალმებით მეგობრებო, ყველას გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დილას. აი ნახეთ, მე დილა უთენიავდექი, ნუ რა დილა უთენია, დღეს ცოტა გვენავდექით. გამოცვალე თეთრეული და ვრეცხავ კიდეც, აი ამ ლოგინის თეთრეულს და ადიალას ვრეცხავ. იქი თეთრეულის გამოცვალე ბავშვებისათვის თახში, მაგრამ იმ თეთრეულს აი მას უშვები პროსტინას და ბალიშის პირებს თეთრებია და ის ადრე რო განახეთ პერსოლი იმ პერსოლში. აი ასე გამოიყურება ოთახი. ხა სანამ გამოგვიდა გამოვწმინდა, ჯერ მხოლოდ თეთრეული გამოვცვალე, მერე გამოგვიდა გამოვწმინდა. ხო და აკეთხა ეს ხა მეც დაგენახებით. ხო და იქით ოთახის თეთრეულს პერსოლი რო ვიყიდე წინაზე რო გაჩვენეთ, მაგ თეთრეულში ხარშავ, ანუ ადუღებული წყალი ჩავასხი ტაშში, ჩავყარე ეგ პერსოლი, არიელი და ჩავდე შიგნით ეს თეთრი პროსტინა, თუ ზეწარი ქართულად. ხო და აი ისე გამოაქათ ქათებს, რომ მეტიც არ შეიძლება. მაგ პერსოლს თუ თქვენ ხმარობთ მხოლოდ სარეცხი მანქანაში, დამატებით გასარეც, აი დამატებით ფხნილს რომ დაუმატოთ, მაშინ არარაირი ეფექტი მაგას არ ექნება. ეგ მხოლოდ და მხოლოდ ეფექტორია ესე, რომ ადუღებულ წყალში რო ჩაყრით და იმაში ჩაყრით მერე სარეცხს. მე ამ ყველაფერს ახლა ამოვიღებ, ერთი ნახევარი საათი გავაჩერებ, დიდი ხანი არ ჭირდება და კარგად გამოათეთრებს, აი ძალიან კარგად ისე გამოათეთრებს, რომ ცოტა ცისფერსაც კი დაჰკრავს ხოლმე. ხო და შემდეგ უკვე ეგრევე შეყვეს სარეცხი მანქანაში და სარეცხის მანქანა უკვე კარგად გარეცხავს და მე კარგად გამიწურავს კიდეც. ხო, ეხლა რა გიქმები მაქვს? ეხლა უნდა წავიდე მაღაზიაში, მე დატასუნა, ვიზუნა სეზარება. მე დატასუნა წავალთ მაღაზიაში, ქიშმიში უნდა ვიყიდო იმისთვის, რომ გავაკეთო დღეს ბრინჯის ტკბილი ფლავი ქიშმიშით და ცოტა ხანი პარკშიც გავასეირნებ, ნაგავიც უნდა გავაყოლო და მერე მოვალ და უკვე მეორე წყვილ სარეცხი შევყრი. მანამდე ხო ამას გავფენ, უკვე დაამთავრა რეცხა როგორც ვატყობ და მეორეს რო შევყრი გავალთ და გავალთ და რომ მოვალ უკვე ის მეორეც გარეცხილი იქნება. მერე ამათ ვაბანავებ და მერე უკვე მერე რა ვიცი, ნახოთ. იწყეფი მას ქანაობას? აი ნახეთ როგორ ხურდება გოგო, ჩემი პატარა. დღეს არის ძალიან ძალიან მაგარი ამინდი მეგობრებო, მზეა, თბილა და საერთოდ არ ცივა. სიარ დიდე, მიდი. მე მოვიგე. აჩა. мама ჩემი მანდ. კაგა ცრიალებ? კი. წავიდეთ მაღაზიაში? კი. წავედით. ამოვედით მე და ტასო პარკიდან და მივდივართ ახლა მაღაზიაში, ქიშმიში და მარილი არ უნდა გამოვიყოს მეგობრებო, ხარე? არა, მაქვს მარილი საერთოდ. ბურბუშელა. ტასონამ გადაწყვიტა რომ ბურბუშელა უნდა. ისეთი კარგი მინდია და ისე ცხელა მეგობრებო. კოტკა გავიხსენი, დამცხა. ტასონამ იკატავა კარუსელაზე, სასრიალოზე და მოკლედ კოასი არ იყო ჩემი კაკა. ლიზუნა ვერ გამოვიტყუეთ ვერაფრით. კაკო, დაიყიდე გვაჩვენი აბა. ბურბუშელა. ეგ რატო არ ჩიე? იმით ამოსაჩუქარი აბა.
გაგასია. გაგასია, მე კიდე ქიშმიში ვეყიდე რა. და მარილი. და კიდე ორი კამპეტი. აა და კამპეტები ვეყიდე ხო ყავისთვის. რო არ დაგვავიწყდე, შენ მახსენებ ხოლმე ხადე? რაღაცა რაღაცებს. ეხა დასნა მეუბნება, კიდე პარკში შემიყვანეო და და საქმეები მაქვს უკვე მცარეცხი. მოვედი მეგობრებო, აი ეს ორი ქიშმიში ვიყიდე, მეტი არ გქონდა. და სულ მეწამოვიღე, რაც იყო იმედია მეყოფა. აი ესეთია. ია ფერი და ასუნას ბურბუშელა აქვს. გძიანი ყავა ვიყიდე, ახლა რა დავდია და ესეთი შოკოლადები. ბავშვებსაც მივეცი უკვე. ჩაიდანი ჩავრთე რომ წყალი ადოგდეს. მე უნდა დავდგა ბრინჯი მეგობრებო და ამ ქიშმიშით მოვაზადო. ეს ქიშმიშები არ გასარჩევი. გასარეცხი. და მე საფუძვზე დავყირო მოშეს. ეს იდეა საფუშორის ქიშმიშიანი აპირებდა გაკეთებას ამ ქიშმიშის ფლოვის და რა თქვა ისე მომინდა მეც რა ბავშვებს მე მგონი არ ვიჭამია, ნუ ბავშვებს მე არა, მაგრამ რამდენიმე წელი არ მიჭამია და გუშინ რა თქვა რა გაკეთებას ვაპირებდი, რომ ცენტი ისე მომინდა რომ წელი კიდეც მეც გავაკეთებ თქო და ის მურაბი გაკეთებს, არა მე მურაბები არ მაქვს და ქიშმიშიც ანუ ბავშვებში ქიშმიში თქვა ჭამი. ხო და ну სხვადასხვანაირი ნიჩიერები შეიძლება შეგვიძლიოთ. ხო და აქ არ არის ეგეთი არჩევანი რომ იყო მეკაფუში, არის რაღაც უკატრებს და რაღაცეებს სხვადასხვანაირი ჩირები არის რომ შეიძლება და აქ ხლა ეგრე არის ხო ეს ჩირი, ესეც ცნებს შემოხოდა ორი წადი იყო და ისევე მეწამოვიღე. ხო და ხო დავკო ბრინჯს. რო სანამ მოიხაშება მე ყავას დავლევ გემრიელად, იმიტომ რომ მე უკვე აღარ მეცლება მაგისთვის ბავშვები უნდა ვაბანაო და სარეცხი გავფინო, ბავშვები ვაბანაო და მოკლეთ მთელი ამ რიგი ამბები რომ გასაკეთებელი და მოკლეთ ბებით რომ ჭირდება. ასე რომ ეხა დავწყეთ ბრინჯი. შეახრა მონე რა მოგივიდა აბა გვაჭვენე. ბული ანუ მევე და აგურთია და ტიკაკა ქონდა ანარო. აბა მაჭვენე. აი. ძალა მოჩენილო. რო ლაბირინთი ხო? ხო, ლაბირინთი. მოიცადე. ერთი წუთი არ ჩანს. ნახეთ მეგობრებო, ჩვენი ქიშმიშიანი ფლოვი. ხოლოდ ქიშმიში აქვს, ახლა მეტი არაფერი, მაგრამ ამა შეიძლება და სხვადასხვა ისენი. შეჭამე სუ, ჩირეული ქონა და სხვადასხვა, მაგრამ ნუ არა უშავს ახლა ეს გუშინ. ღამე მომაფიქრდა და მაღაზიაში რაც ვიშოვეთ, ეს იყო მეტი არაფერი. ეხა წავედი მეგობრებო, ბავშვებს უნდა ვაჭამო ესენი. თუ შეჭამე პირველად უნდა გასინჯონ მე მგონი. არ ვიცი მოეწონებათ თუ არა და მეორე ვიდეოში გადავიღებ. მეორე ვიდეოში დავლიოთ ყავა ერთად მეგობრებო, ეხლა ესე ჩქარჩქენა ჩქარევათ არ მინდა ყავის დალევა და აი ასე აქედან და გენახევით, მე მგონი ნახეთ აქ უფრო ისეთი განათება მაქვს და ეხლა იმას ვიზავ დაგემშვიდობებით, ბავშვებს ვაჭმევ, ვაბანავებ და მე დავლიოთ ყავა ჩემოკარქებო, იმიტომ რომ მირჩენია საქმეები მოვიშორო და ყავა ისე დავლიოთ თან მეორე ვიდეოსაც გადავიღებ. ჩემოკარქებო, ესე იგი ცოტაც და რა ვიცი, დღეს თუ არა და ხვალ თუ არა და ზეგ მაინც უკვე 1000 გამომწერი მეყოლება, ძალიან მიხარია, ძალიან. კარგ განწყობაზე ვარ, კარგ ხასიათზე ვარ. ეხა გემრიელად მივირთმევთ და დროებით გემშვიდობებით, ასე რომ დღეს იქნება მეორე ვიდეოც.